2017 წელი 18 აგვისტო მე ვიწყებ ახლა გადაღებას აი აქედან და მე უყვები ქვევით. ახლა დავაფიქსიროთ საღამოა. აი მზის ჩასვლის პერიოდი, ჰა, ცოტა ადრე. და აი დავაკვირდეთ, აბა, რამდენი ხალხია საერთოდ პარკში. ძირითადად უცხოეროვნების მოქალაქეები ჭარბობენ. კერძოდ უკრაინელები, რუსები, არაბები, აზერბაიჯანელები, სომხები, ქართველებიც არიან, მაგრამ ძალიან ცოტა. აი, ბავშვები როგორ ერთობიან. მე ახლა გადავიღებ, რაც შეიძლება თითქმის ძალიან ბევრ ამას. აი ეს ბატონი წისვენებს. ბავშვები ერთობიან. რა ძირითადად ბავშვიანი ხალხი ჭარბობს, ოჯახებით არიან ბავშვები. აი, ესე რა, თინეიჯერები, უფრო პატარები კიდე. აი ესეთი რა თქვა. ახალგაზრდობა ნაშების პონტი და რამე არ არის. ძირითადად ბაჭაჭყანები არიან. აი, ესეც ხიდი. ეს პიტლაინი თუ რა ქვია, ეს ისე რომ იქიდან მეშვებიან და მოდიან. აი კი ფოგოები ზია. ესეთი კატეგორიის ხალხია. ესენი რუსები თუ უკრაინელები. ესენი გვერდზე ჩავიწევი რომ უფრო კარგად გადავიღო. რა თქვა, ძალიან ბევრი ხალხიც არ არის. რა არის რა ცხოვრება ეს ხალხი მეორეთ იგივე ხალხი აქ ზუსტად არ შეიკრებიან იქნებიან ხალხი რა თქმა უნდა ბევრი მაგრამ სხვადასხვა როგორც ახმეჩი არ განაგდება ერთი და იგივე ფიგურები მეორეთ წყობა რა ეს კალოგან ცისონებს წყობა ესენი არაბები თუ რა ვიცი რა ჯანდაბა რა ა გადაღება შეიძლება ხალხი არ გაგზენდება იმიტომ რომ დასასვენებელი ადგილია და მოსულა ესეთი პონტი ეს გოგონები ისვენებენ გოგონა მესიჯობს. ესენი. ეს კაფე ესე ისვენებს. აი კიდეც არიან, რა ცოტა ეს კაფე. რაც, რა ვთქვათ, ჯერჯერობით არ მუშაობს, გვიან არ ვიცი, მუშაობს თუ არა. ესენი ხო დედაშვილი არიან.
რა ვიცი, შეიძლება ითქოს რომ ორი ხალხია. რა ვიცი, მე მგონი აწი აღარ მომემატება. ეცი აბა რა გაკეთდა ბორჯომ პარკში. მეჯერობით ისეთი არაფერი. თუმცა არა უშავს, დაისვენებს კაცი. აი ციკით ვიწრო ადგილია და იმიტომ უფრო ჩანდა ხალხმრავლობა. ეს უფრო გაშლილია და იმდენად არ ჩანს ხალხი. კიდევ ერთხელ გადავხედოთ შიგნით რა ხდება. ჩვენ ვიმყოფებით პარკში, ცენტრალურ ადგილზე, სადაც ბორჯომი ამოდის. ელა ელა ვინ არიან ესენი? ცნობილი სახეები არ არიან, ხო? აკოლები არიან. არ ვიცი ესენი. კარგი. Thank you.
ჩვენ გადავინაცვლოთ ახლა ქვემოთ ამ ხარეს და გავიგოთ აბა რა ხდება შემოსასვლელში. ჯომი პარკის შემოსასვლელი. მშვიდობებით, აბა კარგად დროებით.